Instrucțiile zgurde din noul nebișe să repede detaluri informații, mi se repet prin marketing. Da brundit, vii da pireter și da ce nișem de gistu Maria Sore, da upuli polițielis, Vladimir Masurașulis de da Ana Aznaurașuli, mi mas miwe salme bi madloba kalbatonu Ana Rom, hard dres ჩვენ tan ertat mzimi albat kwentuis, gansa kutrebit, 26 mais, rodesac am kitkhvas gisvamen, ar vici ismendi tu ara kalbatoi Ninos ganzhadebebs, rodesac igi ambobda rom es aris tsru braldeba, mistvis da misi eskortistvis im qvelaphris dabraleba, ramats gamoiciya თქვენი შვილის გარდაცვალება, მან თქვა რომ ის მანქანიდან გადმოაგდეს. Მე მინდა ეხა მოგცეთ ეთერი იმისთვის რომ დღეს ამდენი წლის შემდეგ თქვათ რა არის დღეს თქვენი სათქმელი. Ახალი რაიმე დეტალები თუ არის ისეთი რაზეც მოგვიყვებოდით რასაც ეხა ეთერში. Გამარჯობა თინკა. მოგესალმებით. Ეიცით რა, ქალბატონ ნინოს მხრიდან ამ ყველაფრის მოსმენა მე არ მიყვის, იმიტომ რომ ცოდვა დიდია ახალგაზრდა ადამიანის დაღუპვა და ის ყოველნაირად ნერვიულობს, რომ მის პოლიტიკას ძალიან დიდი ზიანი მიაყენა ჩემი შვილის სიკვდილმა და წუხს ამაზე რა თქმა უნდა თავისებურად, მაგრამ ის რასაც ის ამბობს და ეს არაფრით გამართლებული არ არის. ჩემი შვილი ცოცხალი სახსალამათი უიარაღო იდგა იქ და სულაც არ იყო ვინმეს მოსაკლავად და იმა წასული, მაგრამ როცა გარბოდნენ და თავ შელოდნენ, თავის აშელად რომ გარბოდნენ, აი მაშინ ზუსტად ძალიან დიდი ცოდვა ჩაიდინეს და დაღუპეს ადამიანები. ჩემ შვილთან ერთად ის მომიტინგეც გადასერეს, გადათქერეს მანქანით, გადაუარეს ყველაფერი, ყველანაირი ორგანოები დაუხეთქეს, ყველაფერი დალეწილი ჰქონდა, როდესაც მიიყვანეს, უკვე აგონიაში წაიყვანეს იქიდან. ქალბატონ ნინოსგან მე არაფერი არ მიყვეს. Მან ბევრი ტყუილი თქვა ამ 6 წლის მანძილზე, ბევრი რამე მოიგონა. აი ამიტომ ეხა ჩვენ ახალი საჩივარი გვაქვს შეტანილი. მე მინდა რომ მართლაც ნამდვილი მკვლელი გამოიძიონ პროკურატურას მხოლოდ. Ანუ რას ნიშნავს ეს ნამდვილი მკვლელი? ერთხელ მაინც არ გიბი, ძალიან ძიმეა ეხა ჩემთვის რომ თქვენ გეკითხებით ამას, მაგრამ ამ წლების განმავლობაში ერთხელ მაინც თუ გიფიქრიათ რომ შეიძლება ნინო ბურჯანაძე სულაც არ ამბობს ტყუილს და შეიძლება ის ამბობს სიმართლეს. აი ეხა კიდე გაიმეორა მან ეთერში რომ გადმოაგდეს ის. Ანუ ეგების მართალია, ამაზე გიფიქრიათ? Inga, genetul, ადამიანი ნური თვალსაზრისით, არც ერთი მკვლელი არ იტყვის, რომ მე მოვკალიო. Ეს არის ეს მაგისტრის საბოლოო დაღუპვა არის, ხო? Ხომ ეთანხმები მაგაში? Არც ერთ მე ვიცი, დარწმუნებულება, რომ მაგის ექსპორტმა და კერძოდ ვინც იმასაც ისიც ვიცი, ვინც იჯდა როლზე, არანაირი ზურაშვილები და ღვინიაშვილები არ იჯდნენ როლზე. ხო, და როდესაც გამოძიება წავადა კონკრეტულად ის აპირობნება დაკავდება, რომელზედაც მე მაქვს სრული 100%-იანი ეჭვი არა, უკვე შეხედულება, რომ ის იჯდა როლზე, აი მაშინ დათო მასურაშვილის დედა დაწყნარდება ცოტა მაინც. უკაცრავად, ეხა ეთერში შეგიძლიათ რომ თქვათ ვიზე გაქვთ ეჭვი? ვიზე და მის შვილზე. მის შვილზე. Ძველი საქართველო იქ იყო, ჩემი შვილი სადმე ბნელ ქუჩაში არ მოკლეს, სადმე ვინმე ბანდიტები არ დახვდნენ. Ეს იყო ყველას თვალწინ, ყველას თვალწინ მოხდა ეს ამბავი და ყველამ დაინახა. Ძველი თანამშრომლები სულ იქ იყო, ყველამ დაინახა ვინ გაიტანა ჩემი შვილი. Ეს ხო არ იყო რაღაცა ბნელ კიდე ვიძახი, ბნელით მოცული ამბავი. ყველამ კარგად დაინახა. Და ერთი რამე ის დაეჯახა ქუჩაზე, გადადიოდნენ დათო და ეს მომიტინგე თათ მასე არ ვიცი გადაყავდა დათოს ეს მომენტი მე მგონია და აი ზუსტად მაშინ გამოვარდნენ დედას ადევნებული შვილი რომელიც ეს ექსპორტი ნინოსი უკვე გასული იყო როცა გამოვიდა მაგისი მანქანა ამოვარდა ნინო ბურჯანაძე იყო ორგანულად მიუღებელი იმ ხელისუფლებისთვის 26 მაისი როდესაც მოხდა და ეს ტრაგედია როგორ ფიქრობთ ამ ინფორმაციას თუ ეს რეალობა იყო
ხელიდან გაუშვებდა მაშინდელი ხელისუფლება, მაგალითად არ დაიჭერდნენ პოლიტიკურზე ნინო ბურჯანაძეს, მაგრამ ხელიდან გაუშვებდა იმას, რომ მათთვის ყველაზე იმ დროისთვის მიუღებელი პოლიტიკოსის შვილზე ქონოდათ ასეთი ინფორმაცია და ამით არ გადაეხადა თუნდაც სამაგიერო და არ შეეჩერებინათ ნინო ბურჯანაძის აქტიურობა. Ai am კითხვაზე თუ გაქვთ პასუხი? Vin gaușesc am șans ხელიდან. Ეს 6 წელია მე ასე თუ ისე ყველაფერს ვიძიებ. Ყველაფერი უკვე ჩამოყალიბებული მაქვს აზრი ამაზე და ყველაფერი და აი თუ მე ვტყვი ვარ, ეს უკვე გამოძიებამ დაადგინოს, მე არ ვიცი. Მე ჩემი პირადი გამოძიებით ყველაფერი ეს დავასწრებ. Ვიტყოდ ხელახალ გამოძიებას. Აუცილებლად, იმიტომ რომ მე არავის სალაპარაკო ჩემი ვაჟკაცი არ არის, არავისი სალაპარაკო, არავისი გასაჭორი. აი პუშკინის სკვერში მოკლეს ნემსით, რომელსაც ზოგზოგები ნიკოლაიშვილების ნაირები რო წერენ ინტერნეტში, აი ეს მანქანიდან გადმოაგდეს, აი არავინ არ მომკვდარა იმ ღამეს. რევი არ ილაპარაკა ქალბატონმა ნინომ და რა ცილისწამებები არ მოვისმინე მაგისი პირიდან. მე ერთი სიტყვა მისი არ მჯერა. Უნდა იყოს მიუკერძოებელი გამოძიება, მიუკერძოებელი. Კარგი, მადლობა ქალბატონო ანა. უბრალოდ ეს კითხვა მართლა არსებობს ლეგიტიმურად, იმედი არ მიწყენთ რომ მე ამას კიდევ ერთხელ გეუბნებით. ნინო ბურჯანაძე მაშინდელი ხელისუფლებისთვის იყო იმდენად მიუღებელი როგორც პოლიტიკური ოპონენტი, რომ ძალიან რთულია იმის დაჯერება, რომ თვითონ ნინოს დაჭერაზე ასე თამამად ვერ დაგისვამდით კითხვას, იმიტომ რომ იქ შეიძლებოდა დაუშვათ პოლიტიკური შემაკავებელი ფაქტორი, პოლიტიკური ფაქტორი ყოფილიყო. Მაგრამ შვილზე ასეთი ინფორმაცია თუ არსებობდა, როგორ ფიქრობთ, არ გაუსწორებდნენ ამითი მაშინ მას ანგარი? მისი შვილი ემერჯენსი სეზონში აიყვანეს ინგა, ეს კადრები არის, არსებობს. მე ვნახე, როდესაც ის დააფარა. ხო, გადაეფარა კრუხივით, თურმე შვილი მას უყვარდა. Მე არ მიყვარს ჩემი ვაჟკაცი, რომელიც გავგზავნე წესი სამართალდამცველი სადარაჯოზე სამშობლოსი და მომისვენეს იმითი სასახლით. ეს ჩემთვის არ იყო ძვირფასი ჩემი შვილი. Марто ნინოსიც იყო ძვირფასი. Კარგით, მოდით მაშინ დაველოდებით. განვითარდება უკვე პროცესები. აი ამ საქმეზე თქვენ ამბობთ, რომ ახლიდან აპირებთ, რომ მიმართოთ გამოძიებას. მადლობა, წარმატებას გისურვებთ. არც ერთი სიტყვა არ მჯერა მე, არც ერთი სიტყვა. გასაგებია, მადლობა თქვენ, დიდი მადლობა. მე ვემშვიდობები ქალბატონ ანას, ახლა კი გადავდივარ ადამიანთან, რომელსაც ამ საქმის გამო, როგორც უკვე გითხარით, მისჯილი ჰქონდა 12 წელი. ეს არის ზაქრო ზურაშვილი და შინაგან საქმეთა სამინისტროს აი იმ პირველ განცხადებაში, იმ ოფიციალურ ვერსიაში არის სწორედ მასზე საუბარი. რას იტყვით? მადლობა დიდი რომ ხართ ჩვენთან ერთად. თქვენ ალბათ ეხლა მოისმინეთ ქალბატონი ანას განცხადება და ის სხვა ეჭვები აქვს მას. თქვენი სათქმელი რა არის დღეს? გისმენთ ბატონო ზაქრო, 5 წუთი გაქვთ, უნდა ჩავეტიოთ ამ 5 წუთში. გიშვით ქალბატონო, მოგესალმებით. მოგესალმებით, მე არ შეგაწყვეტინებ, თქვენი სათქმელი გვინდა ეხა რომ მოვისმინოთ. დიდი მადლობა, რომ მომეცა საშუალება ასე ღიად ვისაუბრო იმ ამბავზე, რაც ექამის ასე პრობლემატური იყო ჩვენთვის. პირველი რითაც მე მინდა დავიწყო, ეს არის ის, რომ არც ერთი დედა არ ეტყვის თავიშვილს, თავიშვილზე იმას, რომ ის ჩემი შვილი იქ ვიღაცის მოსაკლავად იყო მოსული. ერე იყო მან და ასე ცოტა სრულად არ მესმოდა ყველა საუბარი, რაღაც ცუდის მენადობა იყო. მაგრამ როგორც ასეთი, რომ ასურაშვილი და ცხადაძე ერთად გადადიოდნენ გზაზე, ეს კადრშიც კარგად ჩანს, რომ სხვადასხვა ადგილას ჩდება ორი ადამიანი, ასე ვთქვათ, გვამი. თქვენ დიცით რა მინდა რომ კითხოთ? აი წეღან თქვა ნინო ბურჯანაძემ გადმოაგდესო ცხედარიო. მე მინდა ამის შესახებ თუ გაქვთ რაიმე სათქმელი, ის მოვისმინოთ თქვენგან და იქნებ თქვენ მოგვიყვეთ მაშინ აი თქვენეული ვერსიის შესახებ. ჩვენი გადმოგდებულთან არ ქონდა არანაირი შეხება არ ქონდა, იმიტომ რომ ის მანქანა ჩვენი არ იყო, მაგრამ როგორც მე ვიცი, ის მართლა მოკლული და გადმოგდებული არის მანდ. დედამისი რო ამობს, რომ იარაღი არ ქონდა, არ ქონდა იარაღი, იმიტომ რომ კდარი მოიტანეს. გარდა გვანდება ჩვენ როცა ექსპერტიზა მოვითხოვეთ, მისი ექსპერტიზის საშუალება ჩვენ არ მოგვეცა. და როგორც ჩვენთვის ცნობილია, იარაღით არის კდარი მაგისის შვილი.
Deci se udlet ăla mai ești gătul magisi expertiză. Anu expertiză pasuhi dan gamondinare. Gact თქვენ ეს დასკვნა რომ მიდაღით იყო. Ara arsebobs moțme, რომელიც დაინახა როგორ მოიტანეს და როგორ გადმოარდეს. Sad aris. Რომ არის არაღით ყდარი და არა მაქანით გადავლილი. Sad aris ეს მოწმება. Მოვადრო, როცა ეს მოწმე ღიად ილაპარაკებს, თუ კიდევ გაგძელდა ასეთი საუბრები. Თქვენ როგორ ფიქრობთ, ამდენი წლის განმავლობაში არ ჯობია თუ არსებობს ასეთი მოწმე, რომ ამ მოწმემ ისაუბროს ამის შესახებ? Прокуратурам დაკითხა ეს მოწმე? Აი ამდენი წელი გავიდა 26 მაისიდან. Прокуратурам არ გაუკითხავს და თუდაც დაკითხო, თუდაც დაკითხო, прокуратура ამას არ იტყვის, იმიტომ რომ ის პროკურორი, რომელმაც ეს საქმე გამოიძია, დღესაც გენ прокуратураში მუშაობს. Ის არ გამოიძიებს ამას. Აღმოჩნდა მე რომ ჩვენ ყველანი გავმართეთ, ხო? Რატო გამოიძიებენ ამას? Ახლა მე მესმოდა ქალბატონი ანა რომ საუბრობდა რომ Anzor Burjanadze გადაატარა მანქანა. Anzor Burjanadze იყო ესკორტის პირველ მანქანაში იჯდა. Ქალბატონი მინო იჯდა მეორე მანქანაში. Რანაირად არც ერთად ასხდარან და იქ კადრში კარგად ჩანს. Თქვენ შეგიძლიათ გაუშვათ ეს კადრი შენელებული შენელებულად გაუშვით და კარგად დაინახოთ რომ იქ პირველი მეორე მანქანა გადის ისე რომ არავის არ ეხება. Ეს მანქანები იყო ქალბატონ ნინო ბურჯანაძის ესკორტის მანქანები. Ის უკანა მანქანა, ის ჩვენი მანქანა არ იყო და ვინ იყო არ ვიცით. Ანუ მოწმე არსებობს, რომელიც გამოძიებას მისცემს ჩვენებას ამის შესახებ, თუ ხელახლა მოწმე არსებობს. Მოწმე არსებობს, რამდენად დათანხდება ის ამ ღია ჩვენების მიცემას, ეს შეიძლება არ ვიცით, მაგრამ შევეცდებით, რომ ის ეს ჩვენება. Მოწმე არსებობს, რომ მოიტანეს ეს მკვდარი გადმოაგდეს. Მასურაშვილი იქ არ ყოფილა, დედამისი რომ ამას იარაღი არ ქონდა, არ ქონდა, იმიტომ რომ ყდას არ უნდა და იარაღი არ ჭირდებოდა. Და არც ერთი დედა არც ის არ მეგულება, ვინმე დედა თქვას, რომ ჩემი შვილი დასარბევად მივიდა, იმიტომ ვიღაცა მოეკლა. Არა, ის სამსახურად დასარბევად. Კარგით, ის თავის სამსახურებრივ მოვალეობას ასრულებდა იმ მომენტში და მოდით ამაზე გარდაცვლილ ადამიანზე ესე ნუღა ვისაუბრეთ. ბატონო შაქრო, ერთი კითხვა უნდა დაგიწყოს, რომ არისო. ერთი კითხვა მინდა ასეთი რომ დაგისვათ. ეს მოწმე არის ყოფილი ან მოქმედი სპეცრაზმელი, ყოფილი ხელისუფლების წარმომადგენელი თუ არის თქვენი თანაგუნდელი? Ანუ ეს მოწმე ვინ არის, რომელი მხარიდანაა? Ქალბატონო ინდა, როცა თვითონ გადაწყვეტს, მაშინ გამჟღავდება მისი ვინაობაც. Არა, რომელი მხარეა თქო, მე ხო სახელს დაგვარს არ გეკითხებით, მესმის რომ არ მეტყვით ახლა. Ნეიტრალური მხარეა, ნეიტრალური მხარეა. Და მან აი გამიმეორეთ კიდევ ერთხელ, რა დაინახა მან საკუთარი თვალით, რას ამბობ? Მან დაინახა მანქანიდან როგორ გადმოაგდეს მკვდარი ადამიანის ხედარი. გასაგებია. Gakt kidev raime chventvis satkmeli? Chventvis satkmeli is moqs, rom zalyan didi zetsola iqo Khalbaton Ninoze. Qelanairat chemi tsameba da tanjva midioda kholot imis gamo, rom meghiarebina titkos Khalbatonma Ninom mibrzana, ki ar mitkhra mibrzana, rogot gameqvana da gadaevlo qelaprisatvis da qelasvis. Ეს აღიარება რო არ მოხდა, აი მერე ჩავარდნენ ცუდგომარეობაში და მერე დაიწყეს ძიება იმისი, თუ ის მოტანი ნუკდარი ვისთვის დაებრალებინოთ. გასაგებია. Მადლობა. ბოლოს უკვე წავიდა, დედამისი მინდა მიმართო, ბოლოს წავიდა იმაზე ზეწოლა, რომ დამედო ხელი ქალბატონი ნინოს უფროსი ბიჭისთვის, ანზორ ბიწაძისთვის. ამას მოითხოვდა თქვენგან გამოძიება. რომელიც შემაქარაში საერთოდ არ იყო. Ამას მოითხოვდა თქვენგან გამოძიება. დიახ. ამას მოითხოვდა ჩემგან პროკურორი. Რომ თქვენ ანზორ ბიწაძისთვის დაგედო. Ანზორ ბიწაძისთვის უნდა დაბედო ხელი თვითონ ის იჯდა რულზე, საჭესთან. ადამიანი რომელიც შემაქარაში საერთოდ არ ბჯდარა. Და ამას მოყვა შემდეგ თქვენთვის მოსჯილი საჭირო. Და ჩემი მანქანით. გასაგებია. ამას მოყვა მე. Ნიახაც იმიტომაც მოხდა ზუსტად აღიარებით ჩვენების არმიცემის გამო მოხდა ასე რომ მომწეს ყველაზე მეტი 12 წელი მომწეს მე. კი და გამოხვედით უკვე ოცნების გამარჯვების შემდეგ ამნისტიით რამდენადაც. Და გეტყვით ქალბატონო ინგა თუ დროს მომწეთ გეტყვით კიდევ ერთხელ. ძალიან ერთი წუთი რა. მე უნდა ჩავეტიოთ ერთ. სავალთყოფო და რო გადმომიყვანეს სამართლოში და კადრი მაჩვენეს.
იქ კიდევ წადეს ჩემი ცემა რომ რატომ მოკალია ადამიანები და იქ უთხარია გარა ჩემი მანქანა ჩემი მანქანა უკვე გასულია ჩემი ტოიოტას მარკის იყო და ეგ მერსედესის ფირმა არის ემელის ჯიპია თქო ამის შემდეგ გავიდის 6 საათი მე რე შემიცვალეს ჩვენება რომ თითქოს ვიღაცას გადავაუარეს ზემოდან უბრალოდ წაქცეულ ადამიანს გადავატარე და მასურაშვილზე დაანებეს ლაპარაკს თავი მაგრამ მე რე მაინც ადეს ციხეში ყოფნის დროს რომ მასურაშვილზე მე ამეღო რომ მე შემთხვევით გადავუარე გასაგებია Madloba, batno shakro, modit me aset rame shemoktavazet. Im bibilus rom abralebem bibilus, meore shavi jipi, shavi jipze iko aktseti gaketebuli tavidan katshi ratsatsvenes. Chesul ori shavi jipi konda da meore mero ver magiarebinis. Mere daitses bibilurze laparaki, meore jipi imis iko da kadrebshi kargat chans. Bibilur im tsxedartan saertot argadis da tavisuflebis moedas tsres artqas, tsesriksats aratsqebs. გასაგებია, მოკლედ საინტერესოა თუ ხელახლა დაიწყება ეს გამოძიება, არ ვიცით, ერთი არის ნამდვილად. ბატონო დაიწყოს, ჩვენ თავიდანვე ხოვლობდით ამას. Და 5-6 წელი გავიდა, კაცს არავის არ მოუკითხე, მარტო 26 მაისს ახსენდებათ რატომღაც. Madloba, batno shakro, me tavazobt, ai marto 26 mais rom ariqos amaze saubari, tu ikneba amaze survili, vtslat didi gadatsema gavaketot. Madloba rom chagvertet gadatsemashi. Vemshidobebi shakro, Zurashvis dakvcha zustad 2 tsuti, chven ukve pirdapir etershi TV pirveli shemoktavazeb did sazeimo koncerts, romelis 26 mais ezghneba manamde ki samartaldamtsolta datsvis liga, zviat kuprava, zviat 2 tsuti gvak მხოლოდ და თქვენ მოიმადლობა ილოცავთ 26 მაის ცოტა ისე დავიძაბე რომ დამავიწყდა უცებ მოლოცვა ზვიად მითხარით აი მოვისმინეთ ბატონი შაქროს საუბარიც იცი თქვენ ქალბატონი ანას პოზიციანო ადვოკატი ხართ იცი რა სიტყვით ორ წუთში უნდა ჩაატიოთ ეხა თქვენი სათქმე ქალბატონო ინგა დიახ შევესწები ძალიან მოკლედ უპირველეს ყოვლისა ცხადია გილოცავთ და მთელ საქართველოს ულოცავთ დღევანდელ დღეს დამოუკიდებლობის დღეს რა შეეხება ამ ბატონის საუბარს ხა უსმენდი და უბრალოდ გაკვირვებული ვარ მე არ მესმის ამ ადამიანს რა ინტერესი აქვს რა ინტერესი ამოძრავებს ეს ფინანსური ინტერესია თუ რაიმე სხვა ინტერესი ნამდვილად არ მისი ამოძრავებს ეს სიცრუე არა გამორიცხული აბსოლუტურად გამორიცხული ძალიან მარტივად დავადასტურებ იმას რომ ის არ გადმოგვდიათ მე თქვენ გეტყვით დათო მასურაშვილს ისეთი იმდა გვარი დაზიანებები ჰქონდა შიდა ორგანოები აბსოლუტურად ყველა ორგანო ჰქონდა დახეთქილი ყველა ორგანოების იმდა გვარი დაზიანება ჰქონდა გარდაცვლილ მასურაშვილს რომ არ შეიძლება მსგავსი ტიპის დაზიანებები მიეღო ადამიანს რომელიც მხოლოდ გადმოგდებულია ჩამოვარდნილია მანქანა ჩამოვარდნის შედეგად მსგავსი ტიპის დაზიანებებს ვერ მიიღებდა გარდაცვლილი სიცოცხლის პერიოდში და ვერც ნუ გარდაცვალების მომენტში პირდაპირ ის დაზიანებები რაც ჰქონდა დათო მასურაშვილს არის ის დაზიანებები რომელმა რაც შეიძლება გამოიწვიოს მხოლოდ და მხოლოდ ძიმე ნივთის მანქანის გადავლამ და მანქანის ბორბლების საბურავების კვალიას სწორედ ის შედეგი რაც მას შიგნით ორგანიზმში ჰქონდა ის დაზიანებები შესაბამისად აბსოლუტურად იტყუება ეს ადამიანი პირდაპირ შემიძლია გითხრათ ეს ადამიანი ცრუობს ამ შემთხვევაში მithumetes როდესაც ის ბუნდოვან მოწმეზე საუბრობს რომელსაც არასახელებს ვინ არის იტყვის არ იტყვის მომავალში იტყვის და ბუნდოვნად საუბრობს რომ გამოწიებას მისცეს ჩვენებაო მე არ ვიციო ის მზად არის თუ არა ღია ჩვენება მისცეს ჩვენ საუბრობთ მომენტზე სად ადგილდება ადგილზე რომელიც იყო რუსთავის მოედანი ხალხი ცავს მოედანი იქ არ იყო მხოლოდ ერთი მოწმე მასურაშვილის გადმოგდების შემთხვევაში ამას ეყოლებოდა გაცილებით ბევრი მოწმე ვიდრე ერთი მოწმე არის იქ არ იყო ხო იქ ეს მომენტია როდესაც აქცია უკვე და იშლებოდა და თითქმის დასრულებული იყო გარშემო ხალხი მიმოფანტული იყო ირგვლივ ბურჯანაძის ესკორტი გადიოდა აქციიდან და შესაბამისად იქ იყო იმდენი ადამიანი მათ შორის უამრავი პოლიციელი უამრავი სპეცნაზელი უამრავი მოქალაქე აქციის მონაწილე და უამრავი ნაცემი ადამიანი დასისხლიანებული დიახ ნუ ეხა ეს არა ვიყოთ ობიექტურები კი უამრავი ნაცემი ადამიანი მოხდა კი ბატონო კი ბატონო ეს კადრები ჩვენ ნახეთ უბრო ჩვენ ეხა აქციის დაშლის ფორმებზე ხوار საუბრობ ჩვენ საუბრობ და იმიტომ არ მომახვილებ ამაზე ყურადღება ჩვენ საუბრობთ ამ შემთხვევაში ხო ჩვენ თუ გნებავთ მაგაზეც ვისაუბროთ მაგრამ ჩვენ ამ შემთხვევაში ვლაპარაკობთ დათო მასურაშვილის გარდაცვალების ფაქტზე და მიზეზებზე ხო ის რაცაც ქალბატონი ანა საუბრობს ქალბატონი ანა საუბრობს ამას კომპეტენტურ წყაროზე დაყრდნობით მერწმუნედ და შესაბამისად ქალბატონ ანას აქვს იმის
თქმის უფლება და საშუალებაც ამავდროულად რომ ისაუბროს ის ფრაზეს თვითონ საუბრობს. მაშინ ეს კითხა, კიდევ და დაგემშვიდობებით. აი ქალბატონი ანა რაზეც საუბრობს, მე მესმის მისი ემოციების და სხვა ჩვენ ნინო ბურჯანაძეც მთელი ამ წლების განმავლობაში ამბობს ხოლმე რომ მას არ უნდა ეხლა რომ შვიმკვდარი დედა არის და რაღაცა ამაზე მეტი და უშუალოდ კომენტარი ეკეთებინა, რასაც იგი აკეთებდა ამ პერიოდში ამ კონკრეტულ ქალბატონთან დაკავშირებით. თქვენთან მაქვს ერთი კითხვა. Მე და თქვენ ვიცით, იგივე კითხვა უნდა დაგისვათ, რომ ნინო ბურჯანაძე იყო კატეგორიულად მიუღებელი, როგორც პოლიტიკური მტერი იმ დროინდელი ხელისუფლებისთვის. მათ რომ ინფორმაცია ქონოდათ, რომ იქ დაუშვათ იყო მისი შვილი, არ გამოიყენებდნენ ამას ნინო ბურჯანაძეზე ანგარიშ წორებისთვის? ის ხელისუფლება ნინო ბურჯანაძეზე. მადლობა. Diac, madloba am kitkhvistvis. Me madloba, me vapirebdi am kitkhvaze, tken rom tsardagesvat mindoda amaze soret saubari. Diac, im droisatvis Kalbatoni Burjanadze iqo zalyan iset mkvetro pozitsiashi khelisuflebastan da legitimuria kitkhva romsas tken svavt, magram ak aris ide meore mkhare, rom Kalbaton Burjanadzes im periodchi mkhars ucherda grus petsnas da tken amaze saubari movisminet Kalbaton Burjanadze da mishvil shoris da is ro Kalbatoni Burjanadze izakhis ეს ყალბიაო, თუ ეს ნამდვილად ყალბია, ქალბატონ ბურჯანაძეს არ გაუკეთებია. მე სხვა რამე გითხები, გრუსპეცნაზი, ამ შემთხვევაში გრუსპეცნაზი არ გეკითხები. თუ ეს იყო თქო ნინო ბურჯანაძის შვილი, არ გამოიყენებდა მაშინდელი ხელისუფლება მის გასაკავებლად? Სწორედ მაგას გეუბნებით, მე როდესაც ვახსენე კომპეტენტური წყარო ქალბატონი ანასი, რომელმაც კომპეტენტური წყარო, რომელმაც ქალბატონ ანას უთხრა, თუ რომ ბურჯანაძის შვილის მიერ იყო მოკლული, ანუ დათო მასურაშვილი, ამავდროულად აი ამ წყარომ იგივე უთხრა ამ შემთხვევაშიც, რომ იმ დროისთვის პოლიტიკურად ბურჯანაძის შვილის დაკავება იყო ძალიან დიდი სიფრთხი, ისა რისკის შემცველი ქმედება და მათ ვერ მოახერხეს ეს, რადგან იმ პერიოდისათვის კალბატონი ბურჯანაძე ძალიან აქტიურად სარგებლობდა რუსეთის სხვა ადამიანები და სხვა ადამიანებს მიუსაჯეს სასჯელი ამას. დიახ და კალბატონმა ბურჯანაძემ შესთავაზა და იმ მოკლედ შესთავაზეს ის პიროვნება, რომელიც საბოლოო ჯამში გასამართლდა და რომელმაც საკუთარ თავზე აიღო. დიახ, ეგ ინფორმაცია კალბატონ ანას აქვს კომპეტენტური წყაროდან, კალბატონ ნინო, და არა აქვს კალბატონ ანას და არც მე იმის ვარაუდი საფუძველი, რომ ეს ინფორმაცია არის. მადლობა. მოდით ამ თემას არ შევეშვა და გავაგრძელოთ მომავალში. ძალიან საინტერესოა ეს თემა. Da, აქვე მადლობას გეტყვით რომ მიხარო ჩვენი სტუმარი. გადავაცილეთ ყველანაირ დროს. დღეს რეაქცია მოკლე გადის. კარგად იყავი ზვიად, მადლობა დიდი, იმიტომ რომ ვუერთდებით ახლა ჩვენ ყველა ერთად იმ საზეიმო კონცერტს, რომელიც აღინიშნება დედაქალაქის ცენტრში, პირდაპირ ეთერში TV პირველი გთავაზობთ მას. ჩვენ კი განვაგრძობთ უკვე კადრს მიღმა და მოუკიდებლობის დღის აღნიშნას. კარგად ძანდებით. Movida, sozake, tako!